დღესდღეობით საქართველოში არის ეგრეთ წოდებული ეს ჩუმი კრიზისი. Ანუ არავინ არ აღიარებს, რომ არის კრიზისული სიტუაცია, მაგრამ რეალურად კრიზისი არის, იმიტომ რომ ეკონომიკური ზრდა არ არის მაღალი. Არის სტაბილური ზრდა, საშუალო ზრდა არის, მაგრამ ეს არ ყოფნით კომპანიებს. კომპანიები ცდილობენ, რომ რაღაც გააკეთონ და გააუმჯობესონ, მაგრამ საბოლოო ჯამში კომპანიის წარმატება არის დამოკიდებული გაყიდვებზე, იმიტომ რომ გაყიდვები არის ის სფერო, რომელსაც რეალურად მოაქვს შემოსავალი. Akinan gaumdinare ari zalyan zalyan didi mnishnoloba enicheba imas tu ramdenat წარმატებით ყიდის პროდუქციას ესე თუ ის კომპანია. შესაბამისად, ისინი ყოველთვის არიან ფოკუსირებულები გაყიდვების მიმართულებაზე, გაყიდვების ხალხზე. ეს არის ის პროფესია, ეს არის ის ადგილი, სადაც ყოველთვის შეგიძლია რომ მიშოვოს სამსახური. რატო? იმიტომ რომ აკეთებ ყველაზე მნიშვნელოვან რაღაცას რეალურად შენ შემოგაქ ფული კომპანიაში. Akinan gaumdinare ყოველთვის იქნება და არა მარტო საქართველოში, მსოფლიოშიც ესე არის, რომ ეს არის ყველაზე მოთხოვნადი პროფესია. ყოველთვის ეძებენ გაყიდვებში მომუშავე ადამიანებს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ გინდა რომ რეალურად იშოვო ფული, ძალიან მარტივი არის. Უნდა აირჩიო გაყიდვების სფერო. Იმის და მიუხედავად თუ რა პროფესიის ადამიანი ხარ, იმიტომ რომ გაყიდვებთან ჩვენ ყველას გვაქვს შეხება ასე თუ ისე ჩვენი ასე ვთქვათ კარიერის თუ ცხოვრების სხვა ეტაპზე. Წარმატებული გაყიდვების მენეჯერისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ის იყოს კლიენტზე ორიენტირებული და მუშაობდეს კლიენტებთან დროის უმეტესი პერიოდის განმავლობაში. Ანუ რა ხდება კლასიკურ შემთხვევაში, ხო? არიან გაყიდვების მენეჯერები, რომ ზიან ოფისში. ოფისში არ უნდა იყოს გაყიდვების მენეჯერი. გაყიდვების მენეჯერი უნდა იყოს კლიენტთან. ის დიდი ხნის განმავლობაში უნდა დიდ ხანს უნდა ატარებდეს კლიენტთან. საბოლოო ჯამში თიფასდება, რომ წარმოიდგინეთ, არის 8 საათი სამუშაო დღე. Გაყიდვების მენეჯერის, ხო? აქედან რამდენი საათი გაატარა მან კლიენტთან კომუნიკაციაში, სატელეფონო საუბარზე, მიმოწერაში ან თუნდაც ასე ვთქვათ პირად შეხვედრაზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ დროს ატარებენ ისინი კლიენტებთან, მით უფრო კარგ შედეგებს დებენ. Და კიდევ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ეს არის შემდეგი რამე, რომ გაყიდვებში მომუშავე ადამიანი უნდა მუდმივად დაზდევდეს ეს თქო თავის კლიენტებს. ანუ დაზდევდესში რას გულისხმობ მე, რომ მოლაპარაკება კლიენტთან არაზრს ამთავრდება, ის არის მუდმივი. კლიენტმა თქვა, რომ მე ახლა ვერ ვიღებ გადაწყვეტილებას. აუცილებლად უნდა დაუსვას შეკითხვა, რომ რა არის ამის მიზეზი და როდი შეიძლება შენ მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება და პირობითად ეს რო იყოს 3, 4 ან 5 თვის მერე, აუცილებლად უნდა ემუშაო ამ პერიოდის განმავლობაში და არ უნდა მოიქცე ისე, როგორც იქცევა მაგალითად სადაზღვეო აგენტების აბსოლუტური უმრავლესობა, რომელსაც წელიწადში ახსენდები ერთხელ, რომ თურმე შენ კონტრაქტს ვადაგაზდის და ამ დროს ყველა გაკითხავს ერთდროულად. ეს არ არის სწორი მიდგომა. კლიენტს უნდა ემუშავა მუდმივად, იმიტომ რომ კლიენტი, რომელიც შენ შეიძინე გარკვეული ურთიერთობის დროს, რჩება მუდმივად და მუდმივად შენ შეგიძლია რომ იმუშაო მასთან ერთად, გააკეთო ბევრი საინტერესო, ესე ვთქვათ, პროექტი, გააკეთო ბევრი წარმატებული გაყიდვები. Реалურად რა არის, ნახეთ რომ ადამიანები ელოდებიან ხოლმე, როდესაც ვინმე მოვა და დაამოტივირებს მათ. ეს არის, არ ვიცი, ეს იქნება მშობელი, უფროსი ძმა, არ ვიცი, ნათესავი, ხელმძღვანელი, ლექტორი და ასე შემდეგ, მაგრამ არავინ არ მოდის რეალურად. გაყიდვებში მომუშავე ადამიანებმა განსაკუთრებით უნდა იცოდნენ ეს, რომ არავინ არ მოვა და არ დაამოტივირებს მათ. ამიტომ ყოველ დილით, როდესაც მიდიხარ გაყიდვებზე, მიდიხარ, ესე ვთქვათ, სანადიროდ კლიენტზე, იმისათვის რომ მოიტანო გარკვეული კონტრაქტი, ხო, შენ უნდა იყო მოტივირებული, იმიტომ რომ მოტივაცია თუ არა გაქვს, არაფერი არ გამოგივა. პირადად მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვმუშაობ გაყიდვებში და ვაღიარებ, რომ იმის და მიუხედავად, რომ ჩემი საქმიანობის უმეტესი ნაწილი არის საკონსულტაციო მიმართულებაში, მე მაინც ვარ გაყიდვებში, იმიტომ რომ კლიენტთან მაქვს კომუნიკაცია. მე ვცდილობ ხოლმე, რომ კლიენტს, როდესაც ვეკონტაქტები, ვიყო ყოველთვის კარგ ხასიათზე, ვიყო მოტივირებული, ვიყო თვითდარწმუნებული, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იგრძნობა. იგრძნობა მაშინაც კი, როდესაც მე ტელეფონზე ვსაუბრობ ამ თემაზე. ამიტომ ეს არის აუცილებელი. თუ არ ხარ ხასიათზე და ხარ, არ ვიცი, რაღაცას განაცხენებული, ჯობია არ დაურეკო კლიენტს საერთოდ, იმიტომ რომ კლიენტმა უნდა იგრძნოს, რომ შენ ხარ ყოველთვის მოტივირებული, ყოველთვის ხარ კარგ ხასიათზე და ყოველთვის შეგიძლია გარკვეული შედეგების მოტანა მისთვის.